მოგესალმებით კიდევ ერთხელ გრძელდება დღის სტუდია, რომელსაც კიდევ 25 წუთის განმავლობაში გაუძღები მე მაცაცო გახოკიძე. შეგახსენებ სტუდიის ტელეფონის ნომერს 2388 Skype-ის მისამართი გახლავთ ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. გადაცემის მსვლელობის დროს შეგიძლიათ დაარეკოთ პირდაპირ ეთერში და დაუსვათ შეკითხვები ჩვენს მიერ მოწვეულ სტუმარს, რომელიც გახლავთ დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიგლა ბარამიძე. მოგესალმებით ბატონ გიგლა, დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმძიმე საღამოს შემდეგ, რაც ჩვენ გუშინ ვიხილეთ ეთერში აუდიო ჩანაწერებს აუდიო ჩანაწერები ძალიან მძიმე იყო ეს რა თემაზე ვისაუბრებთ თქვენ თვითონ წყვეთ ამას, მაგრამ ერთი სიტყვით რომ არ თქვა, არ შეიძლება ეს იყო უმძიმესი, ეს არ იყო ის რომ კიდევ გამოვიდნენ და თქვა რომ 2 წლის წინ ჩანაწერი იყო ან 3 წლის წინ ერთი ბიზნეს ჯგუფის მიერ ომეგასკენ რო იშვერდნენ ხელს, თუმცა ისიც დამტკიცა რომ ავთენტურია მათი დაინტერესებით. აქ იყო ქართული ოცნების ციხის თანამშრომლები, აქ იყვნენ მათთან დაახლოებული, ვითომ დაკავებული საწინასწარ დადგმული სცენარი ყოფილა თურმე რამდენი ხანი უნდა იჯდეს ის ციხეში მათი ყოფილი პროკურორი და ასევე დეპუტატი. და ეს იყო სამარცხვინო რამ და ყველაზე ცუდი იცით რა არის რომ აქ საუბრობს ქართული ოცნების წარმომადგენლობა არა იმაზე რა სიბინძურეებზე იყო საუბარი. ეს იყო კლასიკური ანატომია ყაჩაღობის, ბანდიტიზმის, მაფიის მეტი არაფერი არა, სხვა არაფერი არა. არამედ როგორ მოხდა რომ ვიღაცამ ჩაიწერა და ვიღაცამ გამოიტანა. თურმე ეს ყოფილა მთავარი. ამიტომ მე ჩვენ ყოველთვის ვამბობდით რომ გარკვეული წლები 2013 წლიდან უკვე ემჩნეოდათ კოჭებში ქართულ ოცნებას. ქართული ოცნება იქცა კოლექტიურ მცირე გამონაკლისის გარდა კოლექტიურ ბოტასების ქურდად, სადაც გაერთიანდნენ ჩარჩული, ვაჭრული, სოვდაგრული ფსიქიკის ადამიანები, მარტო მომხოჭელობაზე რომ არიან გადასული და კი ვნახეთ მათი სასახლეები და მიდრეკილი კრიმინალისკენ. და გუშინ კიდევ ნახეთ ჩვენ გამოცხადებული კრიმინალის ქრონიკა, შეერაღებული ფორმირებები, ახალგაზრდების მოტაცება, წამება, ცემა, გარჩევები, თანამდებობის პირები და ეს თითქოს არაფერი. ამიტომ უმძიმესი მდგომარეობა ამ თვალსაზრისით და რა თქმა უნდა ამას გაგრძელება ექნება და უპირველეს ყოვლისა იმას, რომ არა ქართული ოცნების ამ მაფიოზურ დაჯგუფებებს და საზოგადოება ალბათ თავის სიტყვას იტყვის ისე როგორც საზოგადოების წევრები. ძალიან მძიმე სანახავი იყო ეს და ამას მე ვგონებ, რომ სერიოზული გაგრძელებები მოყვება, მაგრამ ნახოთ და კიდევ ერთი იცით, აქ საუბარია გავაოცებთ ჩვენ ევროპასო, რითი აოცებთ ბატონო ბიძინა ივანიშვილო ევროპას, ამით აოცებთ, ან და მე მაინტერესებს ასეთი კრიმინალური დაჯგუფების ხარდაჭერა, ევროპული მიდგომები, ქართული ოცნების დამოუკიდებელ, ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ პრეზიდენტს ვეკითხები. ამ ხალხისგან გსურთ თქვენ ხარდაჭერა, ამ ადამიანების ოფისში უნდა იყოთ, ამათი ფინანსები, ამათი მხარდაჭერით უნდა დაინიშნოთ პრეზიდენტად, დისკომფორტს ეს არ გიქმნით. აი ეს ყველაფერი ძალიან მძიმე შესახედი იყო, სანახავი იყო და ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი ამ კუთხით და არ შემეძლო ეს ძალიან რბილად არ გამომეხატა ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი პოლიტიკური ძალის და საზოგადოების სერიოზული ნაწილის ამასთან დაკავშირებით. არანაკლებ აქტუალური და მნიშვნელოვანი თემა გირჩის პრეზიდენტობის კანდიდატის ზურაბ ჯაფარიძის განცხადება, რომელიც 20 ოქტომბერს დედაენის ბაღში კანაფის ფესტივალს გეგმავს, სადაც შეძენა და გაყიდვა მოხდება ჩვეულებრივ მარიხუანასი. კონკრეტულად ეს გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების შემდეგ გავრცელდა განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელმაც დაიწყო გამოძიება. როგორ ფიქრობთ, ბატონ გიგლა, რა შეიძლება ნიშნავდეს აღნიშნული განაცხადი პრეზიდენტობის კანდიდატის მხრიდან და კონკრეტულად ამ ფესტივალის ჩატარება რას ნიშნავს ჩვენთვის, ქართველებისთვის? თუ რამე გაგაკვირვებს ადამიანს, არ უნდა თქვა, რომ სიცოცხლის ბოლომდე რამე კიდევ არ გაგაკვირვებს. რას არ მოვიდგენდით ამას, რომ საერთოდ კანაფზე გვექნებოდა კანაფის კულტივირებაზე გვექნებოდა საუბარი და თურმე მიწების გაყიდვა ქართული ოცნების ხელში, უცხოელების ჩამოყვანა, ქართველების საქართველოსთან გარიყვა და სხვაგან გაგზავნა და კანაფის კულტივირება იქნებოდა სიღარიბის
შემამცირებელი და ქვეყნის ბიუჯეტის შემავსებელი. ეს არის აბსოლუტური ნონსენსი. კონკრეტულად რაც შეეხება თქვენს მიერ დასახელებულ პოლიტიკურ გაერთიანებას თუ დაჯგუფებას და მის წარმომადგენელს, ახლა ეს მათ რეკლამირებას ვერ გაუკეთებ და მათ გამონათქვამებზე დროს ვერ დავკარგავ ალბათ, უბრალოდ ვიტყვი რომ ეს წინა საარჩევნო ერთ-ერთი ნაბიჯია, თუმცა ძალიან ხშირად აღნიშნული პოლიტიკური გაერთიანების გამონათქვამები და ბიზინა ივანიშვილის ოჯახის წევრის ერთის სიმღერები ემთხვევა ერთმანეთს. ესეც ცოტა არ იყო საკვირველი, მაგრამ მთავარი აქ ეს არ არის, იცით, იმან რაც არ უნდა თქვას, მთავარია საზოგადოების განწყობა და მთავარია ის რომ მოვლენას უნდა შევხედოთ ჩვენ ცოტა უფრო გლობალურად, მასშტაბურად, სახელმწიფოებრივად და ვთქვათ, რომ ქვეყანას, ანუ საქართველოს, ჩვენს ნანატრ სამშობლოს, როგორც ერთი დიდი მწერალი იტყოდა, პროზაიკოსი, სასიცოცხლო მნიშვნელობის საკითხები აქვს გადასაწყვეტი. ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ეს არის საზღვრის დაცვა, ეს არის დემოგრაფიული პრობლემები, ეს არის 350.000-დან 400.000-მდე ტოლული ყოს. 1.5 მილიონი დასაბრუნებელი ჩვენი სიცხლი და ხორცი საქართველოს მოქალაქე ყავს საქართველოში. წარმოება გასამართი, შიმშილობა 70%-მდე ადამიანის შიმშილობს და აი ამ პრობლემების ნაცვლად, ამ პრობლემების მოგვარების დაწყების ნაცვლად ჩვენ დღევანდელი ხელისუფლება მოვიდა სამართლიანობის აღდგენის კუთხით და ეხლა ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ პლანის, ანუ მარიხუანას, ანუ კანაფის ლეგალიზაცია მოახდინა, მაგრამ ეხლა უკვე ეს არ ყოფნის და პლანტაციების გაშენება სურს. საერთოდ მე ადრეც ვამბობდი თქვენთან ეთერში, მაცოთ რომ ეს იყო ძალიან ეშმაკურად დაგეგმილი სპეცოპერაცია, ჯერ მოსინჯე საზოგადოების განწყობა, შემდეგ სიმღერა, შემდეგ ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციები, შემდეგ კლუბები, შემდეგ უცბად გაჩნდა იდეა არაჩადებას, ყველა წინააღმდეგი ვიყავით ამისი და მე შემოაგდეს თავისივე საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ ესეთი გადაწყვეტილება და ეხლა გვიმტკიცებენ უტიფრად, რომ თურმე ჩვენ არ გვესმის ეკონომიკა და ააშენებს საქართველოს კანაფის გაყიდვა. ტყუილია, კანაფის ზეთი თუ კი თქვენ გინდათ მოიხმაროთ, გაყიდოთ, ექსპორტი მოახდინოთ ამის ღირს $5 მაქსიმუმ. ჯერ ესეთი ჩვენზე უფრო განვითარებული ქვეყნები უფრო წარმატებით ათვისებული აქვთ ეს ბაზარი, ხოლო საქართველოში ეთერზეთების ტრადიცია არსებობს, ვარდის ზეთი იქნება თუ სხვა, $60-დან $70-მდე. რატო ამას არ აკეთებთ ამის კულტივირებას? იმიტომ რომ არ აინტერესებთ. იოლია ნარკოტიკების ყიდვით მიღებული შემოსავალი ჯიბისთვის და არა სახელმწიფო ინტერესებისთვის. მე საერთოდ იცით ეს მიდგომები ჩვენთან ხო ყველაფერი აერია ამ დღევანდელი ხელისუფლების ხელში, რომლებიც არიან საოცრად არაპროფესიონალები, გამეცადინებული მარტო პირად გამდიდრებაზე და სახელმწიფო ინტერესები არ აქვს. ეს ლიბერალური მიდგომაა. ბატონებო, ლიბერალიზმი თავისთავად ცუდი მოვლენა არ არის. კლასიკური ლიბერალიზმი ძალიან ესეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი მონაპოვარია არამხოლოდ დასავლური ცივილიზაციისთვის. მე მახსენდება ეხლა მამათა და შვილთა ომი 19 საუკუნეში ერთის მხრივ იყო ილია ჭავჭავაძე ლიბერალურ ფრთას წარმოადგენდა, მეორეს მხრივ იყო და გრიგოლ ორბელიანი და ორივე ფრთა ერთმანეთს ეჯიბრებოდა სამშობლოს სიყვარულში. და მახსოვს ერთი ესეთი ფრაზა წერილი დაწერა ილია ჭავჭავაძემ გრიგოლ ორბელიანს დასცინა ის დათვი ორბელიანი. და მე გრიგოლ ორბელიანს ეწყინა რა თქმა უნდა და მიწერა ილია ჭავჭავაძეს გაზეთში ივერიაში ის ლიბერალი ბურთივით მრგვალიო ილია ჭავჭავაძეს. ეს იყო და სამშობლოს სიყვარულში ეფიცებოდნენ ერთმანეთს. შემდეგ წამოვიდა ნეოლიბერალიზმი, რომელიც არც ეს არის დამღუპელი ჰაიეკის მოძღვრება თუ ფრიდმანის, მაგრამ აი ამ ლიბერალობას უკავშირებდა სულ სხვა ანტისახელმწიფოებრივი, ანტისაზოგადოებრივი მიმართულებები აქვს ლიბერტალიანის. ეს არის ძალიან მძიმე ფორმა ამ თეორიის, რომელიც და მინარხიზმი არის კიდევ თეორია, რომელიც უარყოფს ყოველივე ზნეობილს, არ არსებობს მორალი, არ არსებობს შემაკავებელი საზოგადოებაში, ყველაფერი დაშვებულია. მაინც და მაინც ქართული დემოკრატია გვინდა რომ განვითარდეს ამ მიმართულებით და შეგახსენებთ, არც ამას შეხართ ბატონებო თქვენ ახლები მე-20 საუკუნის 20-იან წლებში, როდესაც მოხდა რუსეთში გადატრიალება ვითომ რევოლუციის სახით,
პირველი, რასაც ახალგაზრდობის გარკვეული ნაწილს, ახალგაზრდობის გარკვეული ნაწილს ჩაუდეს თავში იყო რა, რუსულად ვიტყვი ამ ტერმინს დალოის სტიდ. ესე იგი, ძირს სირცხვილი, ანუ შეგეძლო რაც გინდა ის გაეკეთებინა. იქაც იყო ტერმინი, ჩემი სხეული, ჩემია და ვერავინ ვერ ამიგზავნოს, რასაც მინდა იმას გავაკეთებ. რა უცილებელია ოჯახი, საერთო ცოლი, საერთო ქმარი და მაგრამ მიხვდე რომ იქცეოდა სახელმწიფო და ისინიც კი მიხვდნენ ბოლშევიკები რომ ეს არ უნდა ყოფილიყო და ჩვენ რატომღაც აქეთკენ მივდივართ და გონია რომ დავაკანონეთ ნარკოტიკები და ეს არის ძალიან კარგი. და კიდევ ერთ ვიტყვი, როდესაც ეს ჩვენი ცრუპენტელა პირწუწკი ხელისუფლება ამბობს, რა მახსოვს მე ეს კულოლებიანი ორფეოსი რო ყავს პარლამენტის თავმჯდომარის სახით გიტარის ჭერას საქმე აკეთე ჯობია, რომ ეს სიღარიბეს აღმოფხვრთო, გაგიგიათ ნარკოტიკების გაყიდვით აღმოფხვრული და ფეხზე დამდგარი სახელმწიფო და ვერ აღმოფხვრს სიღარიბეს თუნდაც იმიტომ რომ სოფლიო ბაზარი ამ კუთხით ისეა დაკავებული რომ თქვენ იქ არავინ ცხურს არ შეგაყოფინებთ ბორჯომს რა შეედრება მაგრამ ბორჯომა ვერ შეძლო ის იმიტომ რომ პერიესა აქვს ხელში ყველაფერი ჩაგდებული და საქართველოს ოქროს ყიდის საღდრისი და მადნეული და სხვა და ვერ შეივსეთ ბიუჯეტი და თქვენ ახლა კანაფით აპირებთ ამის შევსებას ეს არის წმინდა კლანურ მაფიოზური მიდგომა გაჩნდებიან ოლიგარქიული ოჯახები თქვენ იცით რასაც გულისხმობთ ხმე და ამის დასტური არის კრიმინალური ჩანაწერი რაც ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ეს ადამიანები იქნებიან იქ თავიანთი 100 კაციანი და 200 კაციანი დაჯგუფებებით ავტომატჩიკები რომ ყავსო დარაჯების დამფასოებლების და გამყიდველების და მათი ჯიბეები გასქელდება ხოლო ახალგაზრდობა და სახელმწიფო წელში გაწყდება და მტრის საქმეს ვაკეთებთ და საოცარი იცით კიდევ რა არის რომ ამას რომ საუბრობთ გამოვყევათ რაღაც განსაკუთრებულ ოპოზიციონერება და რეაქციონერება და ეს არის ჩვეულებრივი საზოგადოების ჩვეულებრივი ხედვა ჩვენი ხედვა რა შეუძლია ამ შემთხვევაში საზოგადოებას დაუპირისპიროს ყოველივე ისეთ გადაწყვეტილებას რაც დამღუპველი იქნება ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობისთვის ჩვენი ერთიანობა არ უნდა მიეყიდო მილიარდელს არჩევნები რომ მოხდება ჯერ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ ჩატარდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები თორე ეს არ არის პარლამენტი ეს არ არის ხელისუფლება ეს არის ერთი მაფიოზური კლანი ამიტომ არ უნდა მიეყიდოს არავინ ხმების მიცემის საზოგადოების ერთიანობა მთელ რიგ საკითხებში და არ არის საქართველოს ორი პოლუსი ნაციონალები და მათი მხარდამჭერები და ქართული ოცნება არის ჯანსაღი ძალები პოლიტიკაშიც საზოგადოებაშიც ახალგაზრდობაშიც და ამ ადამიანებს უნდა მიეცეთ საშუალება რომ გამოხატონ თავიანთი მოსაზრებები და ქმედებები და არ უნდა გაერიყონ ისინი მაგრამ იმისათვის რომ ეს არ მოხდეს ამიტომ საზოგადოების ერთიანობაა საჭირო საზოგადოების ერთიანობა თუ საჭიროა ქუჩაშიც გამოსვლა კონსტიტუციური მეთოდებით და არა ანტიკონსტიტუციური რევოლუციური გზებით მაგრამ ერთიანობა და დავწუნდეთ რომ ახლა დაუკვირდით ვერაფერს ვერ მიაღწია ქართულმა ოცნებამ და მათმა მართველმა და ქურუმმა მაგრამ ერთი რასაც ჩვენ ვამბობდით შუა უნდა გაიკრიფოს რომ თვითონაც გაიმეორა ერთი გააკეთა რომ არჩევანის საშუალებას არ უტოვებს საზოგადოებას არჩევნებში აი მე თუ არა მოვლენ ისევ ისინი მაგრამ დამთავრდა ეს აღარ უნდა მუშაობდეს ეს სხვებიც არიან ვინც შეიძლება მოვიდნენ ბევრად უფრო ჯანსაღი წელგამართული ნორმალური ბიოგრაფიის ახალგაზრდები ჩვენზე უკეთესებიც ჩვენი ძალას და სხვებიც და ამიტომ ესეთი დაპროგრამება არჩევნების დროს არც საპრეზიდენტო არც საპარლამენტოს არ უნდა მოხდეს ერთის და მეორეს ბოლოს და ბოლოს ხომ ხედავთ რომ დაემსგავსენ ერთმანეთს მეთოდები იგივეა აბსოლუტურად იგივეა და ეხლა თუ ვინმე მეტყვის კიდევ რომ ჩვენაც გუშინ მოვისმინეთ ეს არ არის კრიმინალური სამყარო მეტი ანდა ესე იგი გაგიგიათ მართველი გუნდის წარმომადგენელი და კიდევ იქ მეორე წარმომადგენელი იყო და მათ პროკურორს რომელმაც თუ როგორ აქვს დადგმული რამდენი უნდა მიცე როდის უნდა გამოვიდეს როგორ იყიდის ის რაღაც ხმებს შემდეგ როგორ საუბრობ რომ არ მოიწყინო ჯერ მე მგონებ რომ ის ადამიანი ფრიზელიც არ იყო მაგრამ ნუ ეს მისი პრობლემა არის თუმცა ციხეში არ უნდა ხდებოდეს ეს ამის საშუალება არ უნდა ქონდეს ხმაზე ემჩნეოდა მას არ უნდა თვალებში ჩახედვა და მე ისე არიან გათავხედებული
რომ რო არ მოიწყინო, მოდი ვინმეო ისეთიო ნორმალური ქურდს მოგიყვანთო და იჯექი მასთან ერთ. იმათ არა ეს წითელი, არა ეს ყვითელი და წარმოგიდგენიათ რა, რეალობის წინაშე დაგვაყენა ჩვენ ქართულმა ოცნებამ ის 300-400,000 ადამიანი, 9 მილიონი ადამიანი რო გამოდიოდა სამართლიანობის აღდგენის კუთხით. ეს ახართ ბატონებოდა, ამიტომ გითხარით რომ მცირე გამონაკლისის გარდა თქვენ ხართ იმ კოჰორტის წარმომადგენლები, სექტა თუ კლანი, რომელსაც შეიძლება ბოტასების კოლექტიური ქურდის სახელი უწოდოთ, იმიტომ რომ თქვენ დაიწყეთ ამით და ადრე თუ გვიან დაამთავრებთ ამით. მაგრამ ზარალდება სახელმწიფო, მაგრამ რაც თავარია საზოგადოებაც არის ამაში ნაწილობრივ დავნაშავე, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ნებისმიერმა ამომრჩეველმა, რომ ცუდი ხელისუფლება, რომელსაც ირჩევს ამომრჩეველი, ის მერე კი არ ხდება ამ ცუდი ხელისუფლების მსხვერპლი, ის თანამონაწილე ხდება ასეთი არჩევანის. ამიტომ ეს ჩვენ უნდა გვახსოვდეს და არ გვინდა ნუ ვეძებთ ხალხნო და მეგობრებო და ყველას ვამბობ, რომ არ არის ვის არ გინდა და ცხვრის ფარა ხომ არ ახალ ვის უნდა გაყვეთ და გამოყვეთ. არის ადამიანების ცნობა ხო შეგიძლიათ, საზოგადოების მიმდინარე მოვლენების ცნობა ხო შეგვიძლია, ვის უნდა გაყვეთ და კანონს უნდა გაყვეთ, კონსტიტუციას უნდა გაყვეთ და ღირსეულ ადამიანებს. დაელია საქართველოში ასეთები არიან და თქვენ ახართ მათი წარმომადგენლები და თქვენი აქტიურეთ. ნუ ეძებთ ბელადებს და მესიებს, არ მოგგვესდათ ქართველებო, ამ სულ ან ვიღაცას უჩოქებენ, ან ვიღაცას აეროპორტში ხვდებიან, ფეხებს უკოცნიან, რა გჭირს ჩვენს ეს რომელი 21 საუკუნე და 30 საუკუნოვანი სახელმწიფოებრიობაა ეს არის პირველყოფილი თემური წყობილება და თუ ჩვენ ეს გვინდა, მე არ მინდა ესა და ძალიან ბევრ ჩვენს გარშემო ვინც არის. შეიძლება უმცირესობაში ვართ, არ ამგონია. უმრავლესობა ასეთი, ვინც ასე ფიქრობთ. კერპები აღარ გვინდა ჩვენ და ამიტომ დავანებოთ ზახილი, ვის გავყვეთ, არავის არ უნდა გაყვეთ, თქვენ თავს უნდა გაყვეთ და კანონს და კონსტიტუციას და არჩევნების დემოკრატიულ არჩევნებს და მოვითხოვოთ ეს ყველა. ბატონ გიძლა, მიმდინარე მოვლენების ფონზე რა გარანტია აქვს ქართულ ოცნებას საპრეზიდენტო არჩევნებზე და კონკრეტულად მათ კანდიდატს, როგორც არის სალომე ზურაბიშვილი და როგორ შეაფასებდით წინა საარჩევნო კამპანიას? წინა საარჩევნოს როგორ შევაფასებთ და რა თქმა უნდა უარყოფითად ხომ ხედავთ რაც ხდება. ეს არის ბანდიტიზმი, გამოცხადებული ბანდიტიზმის ქრონიკა. და ამას თავი დავანებოთ რა ხო დავწვდით რომ ავთენტურია ის ბიზნესზე ზეწოლას ომეგასთან დაკავშირებით ტელევიზიასთან ზეწოლას და არა მხოლოდ რომელი საქმე გამოიძიეს ამათ რა მიიყვანეს ეს არის ძალაობა ყიდვა ფულით მოსყიდვა ეხლა გავიძახით ფარცხელაძე და ქართული ოცნების კანდიდატი ვის ოფისში ზის ფარცხელაძის ოფისში არ ზის საიდან აქვს ეს ფულები მილიონი რო აიღო ქართული ეგრეთ წოდებულმა დამოუკიდებელმა კანდიდატმა ქართული ოცნების ქართუბანკის ვისია ეს ბანკი რაც არ უნდა რეფორმები ჩაატარონ და ეს ყველაფერი მანიშნებელია ესენი ძალაობენ მე არ გამოვრიცხავ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ დაინიშნოს ქართული ოცნების პრეზიდენტად ის ვიც მათ სურს დაინიშნოს არ გამოვრიცხავ ამას იმიტომ რომ ჩართულია რა ვიცი თუ კი ვინმე შესაძლებელია მაგრამ თლიანობაში მარცხ ხდება სახელმწიფო და ძალიან მალე ეს უარეს შედეგებს მოიტანს დამერწმუნეთ ეს ამიტომ საარჩევნო გარემო არის მძიმე აღარ საუბრობ რომ სიებია გაყალბებული მკვდარისულები აღარ საუბრობ ადმინისტრაციული რესურსებით რა თუნა ამას თქმა და ვითომ დამოუკიდებელ დეპუტატს დაყვება უკან ბატიტასიკოსავით პარლამენტის თავმჯდომარე პრემიერი უმრავლესობის უფროსი პარტიის ლიდერი მილიარდელი თამარ დედოფალს ადარებს და კონკრეტულად ამ ქალბატონზე აღარ მინდა საუბარი იმიტომ რომ ყოველი მისი მესიჯი არის სიცრუეზე და ისევე როგორც ჯარის გაყვანა მისგან არის ტყუილი იყო ისე როგორც დამოუკიდებელი დეპუტატი ის არ არის და ისე როგორც ევროპულ კამპანიაზე საუბრობ ევროპაში ესეთი რამ არ ხდება რასაც ის თავის უფლებას აძლევს მაგრამ მთლიანობაში ვამბობ რომ თვისობრივად არაჯანსაღი რეალობაა დღეს ქვეყანაში და ეს როგორღაც ჩვენ უნდა შევძლოთ გადავლახოთ და გამოვასწოროთ რთული პერიოდი რთული დღეები გველის მე არასოდეს არ ვიტყვი იმას რაზეც სერიოზულად არ მაქვს ნაფიქრი და
ეს ასეა, მაგრამ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად მობილიზებულები და დანარჩენს უახლოეს ხანებში გამოჩნდება რა და როგორ. ყოველთვის როგორც უმრავლესობის მხრიდან, ამავე დროს პოლიტიკოსების მხრიდან ვისმენთ ხოლმე ქვეყნის იმიჯზე, საერთაშორისო ასპარეზზე. ყველა ის მოვლენა, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, შელახავს თუ არა ჩვენი ქვეყნის იმიჯს საერთაშორისო ასპარეზზე. რა თქმა უნდა, იცით, ჩემთვის მთავარია ქვეყნის იმიჯი საქართველოს მოსახლეობის თვალში. ეს არის ჩემთვის ამოსავალი წერტილი, ჩვენთვის ამოსავალი წერტილი, ჩვენი პოლიტიკური ძალისთვის, იმიტომ რომ ასე როგორ იწყებენ ჩვენი მართველი გუნდის წარმომადგენლები და წინა ხელისუფლებაც, საერთაშორისო ორგანიზაციები, იმანეს თქვა, ამანეს თქვა, იმანეს დაადასტურა, ამანეს დაადასტურა და ქართველი ხალხი ყავს ჩამონათვალში სუბოლოში თუ ახსენებენ. ესე არა, ჩემთვის მთავარია რას ფიქრობს საზოგადოება და საზოგადოება მკვეთრად უარყოფითად არის ამისადი განწყობილი, მაგრამ თუ მაინც და მაინც იმიჯზე საუბარი საერთაშორისოზე ჩვენ ხო ქართული კომპლექსი გვაქვს ეს პროვინციული კომპლექსი ყოველივე უცხოური და საზღვარგარეთიდან შემოსული უდიში და რაღაც ნაგავი რო იყოს ოქროდ გვეჩვენება არა ნუ კაი ამას გავყვეთ ახლა მაგრამ ამის გარდა რეალობაც თქვათ რომ სულ ახლა ხალხს იყო ევროსაბჭოს რეზოლუცია სადაც საქართველოს მოხსენებულია მაღალი დონის კორუფციის ქვეყნად მეტი რაღა უნდა დაგიწერონ იქ მაღალი დონის კორუფცია მიუხედავად გარკვეული ცვლილებებისა, დემოკრატიისა, ეს ზოგადი ფრაზები ევროპელები ინტელიგენტურად აფასებენ ხოლმე ყველაფერს, მაგრამ ორ ისეთ სიტყვას ჩადებენ, რომელიც მოიცავს ყველაფერს. და ეს იყო მაღალი დონის კორუფცია შეინიშნება ჩვენ სახელმწიფოში და ეს რომ ასეა, ამის დასტურია მე რომ ვასახელებ ხოლმე ქართული ოცნების ძირითად გარკვეულ ნაწილს ჩარჩ და ვაჭრებს ეს ლიტერატურული ეპითეტი კი არ არის და კოკეთკობა კი არა ტელევიზორში ფაქტებია 3 წლის წინ მოსული ადამიანები გახედეთ რა სასახლეებს იშენებენ და რაც თავარია არც ხვენიათ გამოდიან და ზღაპრებს ყვებიან კიდევ საიდან აგავთ ბატონებო ეს შესაძლოა ბიზნესმენი არც ერთი არ ყოფილხართ როგორც ვიცით დაივერების და კიდევ რა ვიცი მორგანების შთამომავლები თქვენ არ ყოფილხართ და ზოგი არასამთავრობო ორგანიზაციაში დატანტალებდი და ზოგი საერთოდ ჯიბე გამოხეული მოხვედით ბიძინა ივანიშვილთან და საიდან აგაქვთ ეს მილიონიანი სესხები მილიონიანი სახლები ანგარიშები უცხოეთში წილები მიწები ბანკის რაც გამოჩინდა ერთმა ტელევიზიამ და 1000-ჯერ მეტი ვიცი ჩვენ რაც ხდება და რა მასშტაბებია ესეთი მასშტაბები არ იყო საქართველოში საიდან 60 წელიწადში ეს ყველაფერი და ისეთ ყველაფერზე აქვს ესეთი ვიღაცა უწერს მესიჯს ასეთ წინასწარ რომ ეს ტყუილია ეს ესე არ არის სასაცილოა ქალი კაცი ხა დღეს გამოდიოდა არც გვარიც არ ვიცი ვინ არიან საიდან მოიყვანეთ სიაში როგორ დადეთ ის ქალბატონებია თუ ვაჟბატონები დღეს თვითონ ოცნების წარმომადგენლები ამბობენ რომ დიახ ვიყავი და ჩემი ნალაპარაკებია საკანში და ესენი გამოდიოდა ისიც ეს ავთენტურობა უნდა დავადგინოთ და ვიღაცამ რაღაც სისულელე და იმიტომ რომ ეს სუდისკენ მიდრეკილი ქმედებებია ძალიან და თქვენი თავი სულ არ გვადარდებს ჩვენ სახელმწიფო რო არის დამუხრუჭებული და სახელმწიფომ დაკარგა თავისი სახე ეს ფაქტია და ამის აღიარება თუ არ გინათ ადრე თუ გვიან გაღიარებინებთ გმადლობთ ბატონ გიგლა შევახსენებ მაყურებელსა და მსმენელს დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიგლა ბარამიძე სტუმრობდა დღის სტუდიის მეორე ნაწილს 1 საათი